Хамид Злиери кинула да фиксирда кедашит срезгамот липкинули да и пара са автомобилок за бис нацели. Кедис гамгеобат хомнит ми мртав сум зголеб сум холод мотсуре бис ат инам дего жач обит када ат гилднен. Орхидиани автомобиле бит мотзраоба шеста злебели як хвела администрацию лертеули соплис центрам де. Тормет са ати дан ганахтеба са обнок за бис гатмендети самуша оби ати ми мртуле бит. Тхеспе вара удобен сопел намо настреви са автомобилок зис гатмендасец. Олазер тулим дгомареоба сторе дам ми мртуле бит икос са сало процеси шеу перхевла админди Нареобс ყველა საჯარო სკოლაში. Საბავშვო ბაღები კი გაერთიანების გადაწყვეტილებით 6 თებერვლამდე შეწყდა. Ელექტროენერგია მუნიციპალიტეტს ამ დროისთვის სრული დატვირთვით მიეწოდება. ინფორმაციას ქედის მუნიციპალიტეტის გამგეობა გვაწვდის. ამდენი საერთო ნამონასრების მიმართულების გაწმენდის სამუშაო ის იყო, როგორც მოგეხსენება, მეტნაცაში ზონა და რისკი იყო, რომ შესაძლებელია განვითარებულიყო ხვაუზე ზვავი, ან ჩუხანდელი ზვავრატი ციხილვა იყო დაფიქსი და წუხარ ღამით ქედაში, აბსოლუტურად ყველა გზაზე, მათ შორის ბათუმი ახალციხის მაგისტრალზე ლიპყინული იყო, საკმაოდ დიდი ლიპყინული, რაც ქმნიდა რისკს და კიდევ უფრის რისკს, რომ შესაძლებელია ჯაჭვების და მოწმობების საწინააღმდეგო საშუალების გარეშე გადაადგილების დროს შეიქმნას პრობლემა. ელექტროენერგია აბსოლუტურად ყველა აბონენტს მიეწოდება. Саула, ყველა სკოლაში არის, ორ საბაზე დაიწყება საგაბაღებში მეთადინეობა.